მოგესალმებით, მე ვარ ირინე ინასველი, სერგო ზაქარიაძის სახელობის ტრადიციული და თანამედროვე ხელოვნების კოლეჯის ქორეოგრაფიული განყოფილების სტუდენტი. ახლა გამომყევით მომძებონოთ ჯგუფის წევრები და თან დავათვალიეროთ კოლეჯი. მოდით ვნახოთ მინდა გვხდება ბიბლიოთეკაში. გამარჯობა გოგოებო, რა შვებით? ახლა გადავინაცვლოთ პირველ დარბაზში. რა გინდათ? ჯგუფის ბავშვები ვიკრიბებით წამოხვალ? კი. სია ცად ყოფილა. გამარჯობა. წამოდი მოვძებნოთ ბავშვები. გამარჯობა და რა გოგოებო ვიკრიბებით? კი, უკვე ვიკრიბებით, წამოხვალ? კი, რა თქმა უნდა. ბაში გამარჯობა. ნინი და ნიკოლოზი სხვა გინახავს. მეორე დარბაზში არის. კაი, მადლობა. 2, 6, 7, 8. გამარჯობა ბატონო. გამარჯობა. სად ხარ მეორე დარბაზ? კი. წამო. ნიკა კინოკლუბში ყოფილა. წამოდი. ნიკა. ცალია არ წამოხვიდე ვიკრიბებით. წამო. წავედით. როგორც გავიგე, თეატრალურ განყოფილებაში ახლა რეპეტიცია არის და წამოდით, მარიამი აქ უნდა იყოს. მარიამ! კი, წავედით. აქ უნდა იყოს ჩვენი კოორდინატორი. ნუ კი, გამარჯობა, მზად ვართ. ყველა შევიკრიბეთ, ჩავიდეთ ეზოში. წავიდეთ. აი. ეს ჩემო პულტია.